ჩვენ დღეს ვიმყოფებით ევროპის ხელბურთის ჩემპიონატის შესარჩევ ეტაპზე, სადაც ლიეტუას ვეთამაშებით. ვიბრძვით, რომ ევროპაზე გავიდეთ. წამობიჭებს უგულშემატკივრო და თან ვიმაიმუნოთ. კაი ბურთი მოხსენით. გოლ! აი ლიეტოველი ფანები არიან მოსულები და ლიეტო არის ჩვენი მეგობარი სახელმწიფო და აი თამაში რომ მორჩება, უნდა წავიყონ და კაი პური უნდა ვაჭამო. ლიტური პური. გამარჯობა. რომელის მშობელი ბზანდებით? არც ერთის. ანუ გულწრფელად მოხვედით საგულშემატკივრო? ჩემი შვილი არის ხელბურთელი. ანუ წინასწარ ემზადებით? კი, კი. გულშემატკივრად მომავალს. კი, ნაკრებს რომ გულშემატკივრო ჩემი შვილის სახით. კი ბატონო. საფრანგეთს ხომ მოუგებ რომ გაიზ აუგე. აი, ჯიგარი ხარ. საფრანგეთი არის 6-ზე სოფლიო ჩემპიონი და ხო ხტებით რა. აკაურვის ბრაზილია ფეხბურთზე რა ვთქვათ. ან ამერიკა კალბურთზე. ან ძიუდო კარტულელეზე. გამარჯობა. გამარჯობა. რომლის და ან შეყვარებული ხარ? არც ერთის? არც ერთის. აი, რომლის შეყვარებული გინდა რომ იყო? აჩეთ სუბალდ საყურავო უცფელად გულშემატკივრო. კარგი, მაშინ აბა რომელიმე სახელი მითხარი ხელბურთელების? ერეკლე. აი, უკვე გავიგე ყველაფერი, მადლობთ. გასაგებია. წარმატებები. ოპა, მაგარი ჩაჭრა იყო. წავიდა. აბა პასტუ მიცემს. აი მე, აი! აი! ხუჭა ყარასხელია აქ, პას მიცემდა და გოლს გავიტანდით. აფხაზეთი საქართველოა. კომაგები როგორც ყოველთვის მოწოდების სიმაღლეზე არიან. ხელბურთის ექსპერტი ვარ. ხო? მაშინ შენ 30 წამში რამდენ ქვეყანასაც ჩამომვითრი, რომელსაც სოფლიო ჩემპიონატი აქვს მოგებული ხელბურთში, იმდენ ათლარიანს მიიღებ. წავიდა. ამერიკა ალბათ, რა თქმა უნდა, ესპანეთი, ინგლისი, გერმანია, შვეიცარია, საფრანგეთი, თურქეთი, ბრაზილია, ჩინეთი, იაპონია, ჰონდურასი, არგენტინა. კიდე ნამიბია, ნამიბია. საქართველოს ჩვენ ნამიბია? რა თქმა უნდა. მოკლედ 11 ჩამოთვალე, აზრზე არავარ რომელი იყო სწორი პასუხი. ამიტომ შენ მიიღებ 100 ლარს ლიდერ კარდზე. რა ხდება, იცი? იყიდი 100 ლარად რაღაცა? რა ხდება? ჩამოეჭრება 11 ლარი გიბრუნდება кэშბეკის სახით. ვინც არის იცი წესები გეტყვით რომ ამ სპორტში საჯარიმოში ბურთი შესვლა არ შეიძლება. შეიძლება ითქვას რომ რამდენიმე წლის წინ ჩვენი საფეხბურთო ნაკრები ამ სპორტს თამაშობდა. საჯარიმოში ბურთით ვერ შედიოდა. მაგრამ ახლა მე ამაყებით ბიჭებო. ესა 11-3-ია და ბიჭო, იმდენი ქულა მაინც გავატანოთ ევროვიზიაზე, რამდენსაც გვაძლევენ ხოლმე, სირცხვილია. მოუგოთ რა 25-12. 30 წამში უნდა ჩამომვითაროს სპორტები, სადაც ბურთის ხელში დაკავება შეიძლება. წავიდა. კალათბურთი, ხელბურთი, ფეხბურთი, მეკარეს. ო, ნახე ფეხბურთი მეკარეს. ამერიკული ფეხბურთი, ჰოკეი. ჰოკეი არა, ის კიდე. ან ბეისბოლი. ბეისბოლი, ტენისი? ტენისი? ტენისი ხო? როგორია რატო? ტენისიც. რაგბიც. კიდე? შვიდკაცა რაგბი. ცხენოსები. რა ცხენოსები? რაგბი. მე გიგდე რა. კაი გადაო მე ხა ყველაფა რა. ამოიწურავ რო. ოკეი. ჩას. გაი გიყოფა ეგარ. წყალბუთი. რაგბი, ქალების. ქალების რაგბი. გაი მოკლედ, სანამ ქალების ყველა სპორტი ჩამომვითრი, 100 ლარი მიიღე ლიდერ კარდზე. მეოთხე წუთი შესვენება აუკე და ჯერ ერთი გოგოც არ გამოსულა, იქ საცეკვაოდ. მე რეიტყვიან მაყურებლები რატო არ დადიან საყურებლადო. ო და სხვა ჯერ არც ჰოდოგები იყიდება. იმათ მეკარეს დააგვირთ ახლა როგორი მოძრაობები აქვს. თითქოს ლაწურწუმი ასფანიაო, შეხედეთ. ოპა. ამეა, ამეა. We are winning against you now. I understand and I am happy because I love Georgia. Always proud, so Georgia have like energy and they are better somewhere. We good in basketball. Maybe the Gvino a little bit it was yesterday, I don't know.
ანუ პირველად ხდება რომ საქართველოს და ვიღაცა თამაშობდა და მეორე გუნდი ამავს რომ ჩვენ ემაღვინო დალიესო და მაგიტო ვერ თამაშობენო. ამას ხო ჩვენ ამოვდით ხოლმე. აი ქართველობას გვართმევენ ბიჭო. ვისი ფორმაა ესა? გიორგი დიხამჯაში ჩემი ძმის. ჩენი ძმის? აა რამდენი გოლი გაიტანა დღეს? 1 ჯერჯერობით 1. ჯერჯერობით 1, მაგრამ 1 ჩვენიერია რა გინდა ლიტველებს სულ არა აქვთ 1 გონი გატანილი. ფეხბურთი საუკეთესო ფეხბურთელს ეძახიან მეფეაო ფეხბურთისო. და აქ რა ეძახიან ხელმწიფეს რადგანაც ხელით თამაშობენ? ლომს. ბავშვებაში მეზობელს ფანჯარას უნტრავდა ხოლმე? კი. და მე მეზობელი ასეუნებოდა ამბურს რას უზავ იმით რომ მაგ ბურს ვერ დაჭრი. ეგეთი მეზობლები არ გარკვავდა ჩვენ რომ ეგენი ეთქო. მართლა? დიახ. ამ ფერი მეზობლები სპორტის განვითარებაზე ზრუნავდნენ. დიახ. How are you? გამარჯობა. გამარჯობა. შენ სახელი? გრიგოლი. იმის გამო რომ აქ ძალიან ცოტა ხალხი დადის მაყურებლად, აი ვაჩვენოთ. მე მინდა რომ წავახალისო ხელბურთზე სიარული და აი რადგანაც ხელბურთზე მოხვედი 100 ლარი ლიდერ კარზე შენ. მადლობა. აი ესე, ასეთი რთული იყო გამარჯობა. ძალიან გამიჭირდა, არ ვიცი. მადლობა ყველას. დაიმსახურე. კი, კი, ბევრი ვიშრომე ამ ყველაფრისთვის, აი თქვენც დაინახეთ, ყველამ დაინახა თუ რამდენი ვიშრომე ამ ყველაფრისთვის. ძალიან დიდი მადლობა გრიგოლ, მოხვედი და დააფასე ჩვენი ბიჭები. ჩვენი ბიჭების დაფასება ფასდება. მადლობა. ხო, 100 ლარი, 110 ლარია რეალურად. 10 ლარი დაგიბრუნება უკან რა ლიდერ კარზე. ოკეი. როგორი სპორტია, იცი? სულ მგონია რომ სროლის დროს აი ესე ამ ფრაი. აი, შეახوارო, შენ აი. შეახوارო. ან ტვინში ფიქრობ რა? სხვადასხვა ამ სპორტს იყებენ ყველაზე ადრეულ ასაკში რა, ბავშვები, მთელი მსოფლიოს მასშტაბით. მამები ფეხბურთზე თამაშებიან, დაუგორებენ ფეხბურთის ბურთს ბავშვებს და ბავშვები ბურთზე ფეხის დაწყვეტს მაგრამ ხელში იღებენ ამ ბურთს და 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 და. გამარჯობა. გამარჯობა. აუს აჭმევთ თან? კი, აბა ვერტობით ოჯახი. რო გაიძება, უნდა გამოვიდეს. ხელბურთელი რა, მამასავით. აბა, ბიძასავით. პატარა ფეხბურთელებზე ამობენ ხოლმე რომ კოჭებში ეტყობაო, დიდი ფეხბურთელი გაიზდებაო და აი ამას რა შეტყობა რომ დიდი ფეხბურთელი გაიზდება? ტანზე უკვე ეტყობა რომ სპორტსმენი იქნება. ტანზე. ტანზე ეტყობა რომ. და ყვებში ეტყობა რომ ფეხბურთელი იქნება. კი, პლეჩებშიც. ყველაფერში ეტყობა. დევი იქნება ეს. უი, მე რა სიმაღლე ხარ. 27 ნომერი არის ნიკა კალანდაძე. ნიკას мама არის ტიტა კალანდაძე, ლეგენდარული ფეხბურთელი, დედა არის კალათბურთელი. და არის ანა კალანდაძე, რომელიც ჩემპიონთა ლიგის MVP გახდა. მოკლედ, ეს არის ყველაზე სპორტული ოჯახი საქართველოში. თუ არ ჩავთვლით, რომ ჭამა სპორტია, მაგ შემთხვევაში ჩემი ოჯახი გამოდის ყველაზე სპორტული. მოკლედ, ისეთი მაგარი თამაშია, რომ მოიცა რა დროს სიუჟეტია თუ ჩემი ძმა ხარ. ლიდერ კარდი გავათამაშე, ხალხთან ვიმაიმუნე, ეხლა წავედი თამაში და უყურო. აბა თქვენიცით რა. საქართველო, საქართველო. მესამეჯერ აღარ ვიტყვი, გაიწელება.